მუსხში მცხოვრებ მეფუტკრე ზაზაივანიძეს 100-ზე მეტის გააქვს და ყოველწლიურად 3 ტონამდე თაფლს აწარმოებს. წელს პირველად ივანიძე თაფლს გასაყიდად თურქეთში გაიტანს. მისი პროდუქტი თურქი ბიზნესმენები არდაღანში ჩატარებული ბიზნეს ფორუმის შემდეგ დაინტერესდნენ. ჩვენ მაგალითად დღესდღეობით პირადად მევყიდი კილოგრამობით. როგორც არის ჩვენ მომხმარებელი, ასე ვთქვათ, უნდათ, მაგრამ თანხის გამო ვერ იძენს. თურქეთთან ურთიერთობის მთლიან პარტიის მოხსნას, ასე რომ ვთქვათ, ამ ტონობის მოხსნას გეგმავს, რომელიც მეფუტკრეებისთვის ჩვენ კი აღარ დაველოდებით, რომ ვთქვათ, თანხას როდის გავყიდი, მნიშვნელოვანი იქნება და უფრო მეტი პერსპექტივა გვექნება ამის გამრავლების, იმიტომ რომ წყარო გვექნება, ვთქვათ, როგორც არის საბითუმო თანხის აღება და საბითუმო გაყიდვა, მნიშვნელოვანი იქნება ჩვენთვის და წახალისება იქნება. მოსაზღვრე რეგიონებთან ტრანსსაზღვრო ურთიერთობების დამყარებაზე საქართველოს ვალდებულება ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელის მოწერისას აიღო. ამიტომ სამცხე-ჯავახეთსა და თურქეთის საზღვრისპირა რეგიონს არდაღანს შორის წელიწადში ორჯერ გუბერნიებისა და თვითმმართველობების ორგანიზებით ბიზნეს ფორუმები იმართება. სამცხე-ჯავახეთისა და არდაღანის გუბერნიებს შორის უკვე წლებია მჭიდრო მეგობრული ურთიერთობებია ჩამოყალიბებული, რომლის დროსაც მეზობელი რეგიონები ხშირად სტუმრობენ ერთმანეთს, როგორც საქმიანი ვიზიტებით, ასევე კულტურული საგანმანათლებლო ხასიათის ვიზიტებით. ჩატარდა არაერთი ბიზნეს ფორუმი, რომლის დროსაც ბიზნესმენებს ეძლევათ საშუალება ურთიერთგაცნობის, აცნობენ ერთმანეთს თავიანთ პროდუქციას, უზიარებენ გამოცდილებას და შემდგომში ხდება თანამშრომლობის ჩამოყალიბება. ბოლო შეხვედრა ორ რეგიონ შორის გასულ წელს არტაანში გაიმართა. ფორუმს ბიზნესმენებთან ერთად ახალციხის მერი ზაზა მელიქიძე წესრებოდა. ჩვენ იცით, რომ აქ ჩვენს მხარეს ხშირად ჩამოდიან არდაღანის მხრიდან, განსაკუთრებით შაბათ-კვირას და ხილი გადააქვთ, ბოსტნეული გადააქვთ, მაღალმთიან რეგიონია მოხსენებად და აი ამ კუთხით, რო თქვა ჩვენი რეგიონის იგივე საწარმოების მიერ წარმოებული პროდუქცია, ასევე ჩვენი მეურნეობის სოფლის მეურნეობის ხრი მოყვანილი ბოსტნეული და ხილი, რო გადავიდეს იქითხარეს და მათგან იქით რო კარგადაა განვითარებული ტრიკოტაჟი და სხვადასხვა საწარმოები და ესეთი სავაჭრო ადგილის მოწყობაზე ქონდა საუბარი. ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებაში ტრანსსაზღვრო თანამშრომლობის განვითარებას 21 თავი ეთმობა. დოკუმენტში გაწერილი ვალდებულებების შესრულება კი რეგიონის გუბერნიებსა და თვითმმართველობებს ეკისრებათ.